საპარლამენტო არჩევნების თარიღის მოახლოებასთან ერთად იმატებს ქვეყანაში პოლიტიკური აქტივობაც. Საკმაოდ საინტერესოდ მიმდინარეობს საარჩევნო კამპანია ტყიბული თერჯოლის გაერთიანებულ ოლქშიც. Ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ელკუჯა გოცირიძე ჩვენი მუნიციპალიტეტის სოფლების მოსახლეობის მნიშვნელოვან ნაწილს საკუთარი პროგრამით უკვე გაეცნო. Ამჯერად იგი ჯერ ჯვარისის ადმინისტრაციული ერთეულის ხორჩანის, ლაშის, ოჯოლისა და ლეყერეთის მცხოვრებლებს შეხვდა. მოგვიანებით კი ცუცხვათის წარმომადგენლებს მიმართა სიტყვით. Მე ყველაფერს გავაკეთებ იმისათვის, რომ თქვენს შრომას ფასი დაედოს, რომ ყოველი მომდევნო დღე იყოს უკეთესი თითოეული თქვენგანისათვის. გავაკეთებ იმას, რომ ამ მერცხლებივით ბავშვებს, თქვენს შვილებს, ექნებათ თავიანთი ნიჭის რეალიზაციის საშუალება. Მე ათასობით სამუშაო ადგილი შემიქმნია და დღეს იქ ადამიანები მუშაობენ. 10,000-ობით მინდა რომ შევქნა. აქ ცუცხვაში, მუხურაში თუ ნებისმიერ სოფელში ბევრი საშუალებაა ამისათვის. Მე ვიცი დღევანდელი ხელისუფლების განწყობა. Მე ვიცი დღევანდელი ხელისუფლების მიზანი. Პირველი პირების. Მე მათთან ქონდა საუბარი, სანამ გადავწყვეტდე პოლიტიკაში ჩაბმას. Მე ამის სურვილი არასოდეს არ მქონია, მაგრამ დავწუნდი მათთან საუბრის შემდგომ, რომ ეს ის ხალხია დღეს, რომელსაც თავის სანუკვარ ოცნებად გადაქცეული აქვს, როგორმე ჩვენი ქვეყანა წაიყვანოს წინ. Და მე ჩავთვალე, რომ მეც უნდა რაღაცა გავაკეთო და ამიტომ ჩამოვედი აქ. დღეს ბედნიერი ვარ. ბედნიერი იმით, რომ ხვდები მომეცემო ამის საშუალება. ელკუჯა გოცირიძე მოსახლეობაში არსებული პრობლემებითაც დაინტერესდა. გაირკვა, რომ მთავარი სატკივარი კვლავ მოუწესრიგებელი ინფრასტრუქტურა, გზა და წყალია. გარდა ამისა, ზამთრის სეზონის მოახლოებასთან ერთად აქტიური გახდა შეშით მომარაგების საკითხიც. ადგილობრივები აღნიშნავენ, რომ ბილეთების გაცემის პროცესი გვიანდება. კანდიდატმა მადლობა გადაუხადა ელექტორატს გულთბილი დახვედრისათვის და დაპირდა, რომ სათანადოდ უპასუხებს იგი მათ ასეთი გულისხმიერებისათვის. ბავშვობიდან ვიცნობ ბატონ ელგუჯას, როგორც ექიმი, როგორც მოქალაქე, უზადო, შეუდარებელი იყო ყოველთვის, გულთბილი იყო ყოველთვის და მჯერა, რომ დღეს ის პრობლემები, რაც მან მოისმინა სოფელში, მიიტანს გულთან და ყველაფერს გააკეთებს. ჩვენს მხარში დაუდგებით, მჯერა, რომ ბატონ ელგუჯა იქნება ის დეპუტატი, რომელიც სიტყვას საქმე დაქცევს და საქმე თვითონ ილაპარაკებს. დიდებული, წარმატებული ადამიანია, ყველაფერს გააკეთებს. ჯვარისელებისათვის და ტყიბულისათვის. კარგი შთაბეჭდილება დამჩა, ძალიან კმაყოფილი დარჩი მისი საუბრით. იმედი მაქვს რაღაცა ჩვენი სოფლისთვის იზრუნებს და გააკეთებს ნამდვილად. წამს და მჯერა. ელგუჯა გოცირიძეს ჩვენ დიდი ხანია რო ვიცნობთ, როგორც ქველმოქმედი ადამიანი. მაგი გვერდში უდგა ჩვენ ყოფილ ღირსეულ დეპუტატს ელისო ჩაფიძეს. ჩამოყავდა ექიმები, უფასოდ მკურნალობდა, აძლევდა წამლებს ხალხს. ბწყინვალე ადამიანი არის. მე მჯერა ელგუჯა გოცირიძეს. ბატონი ელგუჯა იყო საუკეთესო გინეკოლოგი სამშობიერო სახლში. უნიჭიერესი კაცი. ბატონი ელგუჯა რო დადგეს დეპუტატად, ყველაფერს გააკეთებს ამ რაიონში. კარგი დეპუტატი იქნება და კარგია და გომარჯოს გამჩენმა. ყველაფერს დაუჭერ მხარ. გაიმარჯოს აუცილებლად. ადამიანი, რომელიც ბიზნესშია წარმატებული, წამს რომ ის მოსახლეობის ვინაც საქართველოს ვინაც ქვეყნის ვინაც წარმატებული იქნება. ტყიბულს მართლაც შესაფერისი კარგი პარლამენტარი ეღოლება. და პროგრამითაც წარსდგა თვითონ ბატონი ელგუჯა მოსახლეობის წინაშე, წამს და ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ სოფლის გარკვეული რაოდენობა დაუჭერს ხარც და ღირსეულათაც დაიმკვიდრებს თავის ადგილს საპარლამენტო უმრავლესობაში. ყველაზე კარგი კანდიდატურა არის ელგუჯა გოცირიძე. მე მაქვს ნამდვილად რწმენა, თუ შეიძლება გააკეთოს ადამიანმა კარგი, ამას გააკეთებს ელგუჯა გოცირიძე. კარგი ადამიანი ელგუჯა ექიმი, მუშაობდით ერთად. წესრიგიანი იყო, ყველას პატივისცემა უყვარდა. რო გამოაცხადეს ელგუჯა გოცირიძე იქნება თქვენ დეპუტატიო, ჩემს ხალხს საზღვარი არ ქონდა. ძალიან ბევრი რამ სმენია ამ ადამიანზე, ვიცი რომ ძალიან წარმატებული ადამიანია, ვიცი რომ ძალიან შრომის მოყვარეა. Და დიდ წარმატებას მიაღწია და სასურველია ჩვენი დეპუტატი რომ გახდეს, იმიტომ რომ დიდ ყურადღებას მოაქცევს ჩვენს სოფელს და ჩვენს რაიონს. მაყოფილი ვარ ძალიან. რა ხანის გააკეთებს გზებს, ჩვენი ცხოვრება შეიცვლება. ეს დიდ რამეს ნიშნავს. რა ხან მოკიდა ხელი საქმეს. აუცილებლად გააკეთებს.